შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა სახლს სენაკში გალთმა საჩუქრები გადასცა. კომპანიის წარმომადგენლებმა პატარებს ტკბილეული სათამაშოები და საყოფაცხოვრებო ნივთები მიუტანეს. გალთმის წარმომადგენლების განმარტებით, ისინი პატარების ჯანმრთელობის რეაბილიტაციის პროცესსაც დააფინანსებენ. გალთმი მსგავსი აქციების მოწყობას მთელი საქართველოს მასშტაბით აპირებს. კომპანია გალთის სახელით ვესტუმრეთ სენაკის ბავშვთა სახლს, მათ ჩამოუტანეთ ბევრი ტკბილეულობა, სათამაშოების ტანსაცმელი, ასევე საყოფაცხოვრებო ტექნიკა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია მსგავს ღონისძიებებში მონაწილეობის მიღება და მომავალშიც აუცილებლად გავაგრძელებთ. გალფს მინდა მოუხადო მადლობა, რომ დაასაჩუქრეს ბავშვები. ძალიან გულისამაჩუყებელი იყო ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა მოტანილი სარეცხი მანქანისათვის, რომ შეუმსუბუქდებათ აღმზრდელებს მუშაობა. არის რამდენიმე მანქანები, მაგრამ გაფუჭებულია და არა გვაქვს იმის სახსრები, რომ შევაკეთებინოთ ღვინოს. საზოგადოების თანადგომა, მხარდაჭერა არის ის ძირითადი მამოძრავებელი ფაქტორი, რაც ალბათ ამ ბავშვების რეაბილიტაციისათვის და რეინტეგრაციისათვის არის საჭირო და რაც უფრო ხშირი იქნება ამ სახის აქციები და აი საზოგადოების თანადგომა რაც უფრო ხშირი იქნება, მით უფრო კეთილი ბევრი საქმე გაკეთდება.